აგიბრუნდი ძვირფასო ტელემაყურებლებო, პირდაპირ ეთერში კლავაც გრძელდება გადაცემა შუოთღე ქუთაისში და ამჯერად ბატონი შალვა ტაბატაძე გვერდთვება, რომელსაც მივესალმები. შუოთღე მშვიდობისა, ბატონო შალვა, მადლობა რომ ხართ გადაცემის სტუმარი. გამარჯობა. გამარჯობა, მოგესალმებით. ასევე მოგესალმები და მინდა გადაგიხადოთ კიდევ ერთხელ მადლობა, რომ ასეთი საინტერესო თემის ირგვლივ უნდა ვისაუბროთ დღეს პირდაპირ ეთერში და იპოვეთ რო და კონდათ სურვილი. კეთილი იყოს თქვენი დისტანციური, ესე რომ ვთქვათ, ჩართვა ჩემი გადაცემისთვის და მე გისურვებთ, რომ კიდევ ძალიან ბევრმა კრეატიულმა და საინტერესო იდეამ შეგიპყროთ, რომელიც ასევე ჩვენთვის, თითოეული ჩვენთაგანისთვის არის უმნიშვნელოვანესი. რა ხდება ალბათ თბილისში, როგორია განწყობა, გაგვანდეთ თქვენი ემოციები და შემდგომ ვისაუბროთ თქვენს იდეებზე. გაიხარეთ, ესე იგი ჩვენს იდეას მოყვა ძალიან კარგი გამოხმაურება, ბევრი უცხო ადამიანი შეგვეხმიანა და ვაპირებთ დაახლოებით ბზობის დღესასწაულსო დავამთხვიოთ და დანარჩენ ადამიანებსაც, ვისაც სურვილი აქვს რომ ხედარგოს თავის შვილის სახელზე, შემივეხმაროთ ამაში და მივაღებინოთ მონაწილეობა. მოკლედ, ბატონო შალვა, მოდით უფრო დეტალურად განვმარტოთ, თუ რაზე საუბრობთ. ძალიან კარგი იდეა გქონდათ თავის როზე, არ ვიცი რატომ გაგიჩნდათ, უნდა ვისაუბროთ მამების ტყის შესახებ. თუ რას მოიცავს? მოდი თავიდან დავიწყოთ, ხომ რატომ გაგიჩნდათ ზოგადად ეს იდეა, რა გახდა ინსპირაცია? წინარე პერიოდი რომ გავხსენოთ. კი. ანუ დაახლოებით თვეზე მეტი გავიდა მას შემდეგ და ეხლა თავიდანვე ვიტყვი, რომ არაფერი განსაკუთრებული იდეა ეს არ არის. ჩემი აზრით ყველა მამას უნდა ქონდეს იმის სურვილი, რომ თავის შვილის სახელზე ხედარგოს და ანუ ბუნებას მივეხმაროთ იმაში, რომ კიდე მეტი ხე ქონდეს დედაქალაქში ან სხვა ქალაქებში და სხვა რეგიონებში და ანუ ეს პატარა იდეა ეხლა, რომელიც კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, რომ არანაირი ორიგინალურობით არ გამოირჩევა და ალბათ ყველას ადამიანს დაურგავს ხე მამებს განსაკუთრებით. ამის შესახებ შემდეგ შევატყობინე ინტერნეტში ჩემს ახლობლებს, გავუზიარე ეს იდეა და ანუ მოვიფიქრეთ, შევარჩიეთ ადგილი თბილისთან ახლოს და უცხო ადამიანები ჩაერთვნენ, ვისაც საერთოდ არ ვიცნობდით და სიმართლე გითხრათ, ისეთი რაღაცები მოყვა შემდეგ ამ იდეის განხორციელებას, რომ რასაც ჩვენ არ ველოდებოდით ორგანიზატორები, მაგალითად. ანუ კარგი კუთხით თუ ცუდი კუთხით გულისხმობთ? არა, კარგი კუთხით. ანუ რას გულისხმობ? ერთ-ერთ მამას, რომელსაც ჰქონდა საშუალება, რომ ფანერაზე ჩვენი შვილების სახელი და გვარები ამოეტვიფრა, უსასყიდლოდ შემოგთავაზა, რომ თქვენ სახელები და გვარები მომაწოდეთ, ვის სახელზე რგავთ ხეებს და მე აი ესე უსასყიდლოდ ყოველგვარი ანაზღაურების გარეშე გავაკეთებო. ერთი ეს იყო. შემდეგ სხვა მამა გამოთქვა სურვილი, რომ რაღა ბარებით უნდა იწვალოთო, მე მაქვს დანადგარი, რომელიც იღებს მაგალითად მიწას და გაგიადგილდებათო და ორი ასეთი დანადგარი მოვიდა, საერთოდ არ ქონდა გათვალისწინებული ბარებით ვაპირებდით ასწავლას და კიდევ სხვა ანუ კარგი იდეებიც გაჩნდა. ანუ ამ იდეამ სხვა სიკეთეები გააღვიძა ადამიანებში. ბატონო შალვა, ერთი თვის წინ დავიწყეთ ხეების დარგვის პროცესი. იდეა უფრო იქამდე გაგიჩნდათ თუ ეს ექსპრომტად მიიღეთ გადაწყვეტილება? ერთი თვის წინ გაჩნდა და ასევე ექსპრომტად დაიწყეთ ხეების დარგვა? არა, ანუ წინამოსამზადებელი სამუშაოები იყო საჭირო, იმიტომ რომ ადგილი უნდა შეგვერჩია, შემდეგ ნერგები უნდა გვეყიდა და რაღაც საორგანიზაციო საკითხები იყო მოსაგვარებელი და გადაიდო შემდეგ ორჯერ გადაიდო, იმიტომ რომ დანარჩენმა მამებმა თქვეს, რომ ვერ ახერხებდნენ წამოსვლას და ამის გამო გადავდეთ და ერთი კვირის წინ იყო თუ არსები, როცა უკვე საბოლოოდ ჩამოყალიბდით ყველანაირ საორგანიზაციო საკითხებსა და მოახერხეთ წასვლა და კიდე კარგი ის იყო, რომ ბერმა მამამ წამოიყვანა თავისი ოჯახი, მეუღლე, შვილები და იქ ბავშვებიც გაერთნენ. ხოლმე ვიხილოთ პარალელურად ბუნებაში და შესაძლებელი და თქვენ განაგრძეთ საუბარი. ბატონო შალვა, ლოკაცია შევარჩიეთო დედაქალაქთან ახლოს, უფრო კონკრეტულად რომ გითხრათ, რა ლოკაციაზეა საუბარი და ფოტოებიც ვიხილოთ ბატონო ნიკა, თუ შეიძლება. გისმენთ, აბა რა ლოკაციაა შევარჩიეთ? ფონიჭალაში, ფონიჭალაში არის ტერიტორია, რომელიც როგორც ჩვენ გვითხრეს, სახელმწიფოს ბალანსი არის, დაცული ტერიტორია, ტბებიც არის შიგნით, პატარა ტბები და თევზიც არის და ზოგი ადამიანი მაგალითად სურვილისამებრ თევზაობს ხოლმე იქ და ჩვენ ახლა ვაპირებთ, რომ აი მამების დღეს სახელი რომ შეურჩიეთ, წამოიზრდება ეს ხეები, ხო, წლების განმავლობაში ჩვენ შვილებთან ერთად
ზოგს ახლა შვილიშვილი ეყოლება უკვე წავალს და იმ სივრცეში მაგალითად დავისვენებთ თქვა თვეში ერთხელ და თვითონ იმ ბავშვებისთვისაც კარგია იქ წასვლა იმიტომ რომ მათ ხო მიიღეს მონაწილეობა თავიანთი ხეების დარგვაში თავიანთი სახელობითი ხეების დარგვაში და თქვა 5 წელში თქვა 10 წელში უფრო დიდები იქნებიან და კარგად გაიხსენებენ იმ ამბებს, ოდესაც მოხერხდა მათი სახელობის ხეების დარგვა. და ალბათ შემდგომში გაგიჩნდებათ ასეთი იდეა, შესაძლოა ახლა დაიბადოს ჩემთან საუბარში, რომ სხვადასხვა ღონისძიება შეიძლება ხო გამართოს იქვე ჟანგბადით გაჯერებულ გარემოში. ეხ ჩვენ გვინდა რომ ხიარული სტარტები ჩავატაროთ, არ ვიცი ხა რამდენად გამოგვივა ჯერ ამაზე მაინცამაინც აქტიურად არ ფიქრობთ, მაგრამ კარგი იქნება თუ მამებიც, მაგალითად შვილებიც მიიღებენ მონაწილეობას ამ ხიარულ სტარტებში, ბუნებაში დაიღლებიან, შეიძლება იქ მერე ფეირვერკებიც მოეწყოთ, რაღაცა ბურსტები, პატარა საკვებიც რო წავიღოთ და დაიღლებიან სასიამოვნოდ ბავშვები, ამის იმედი გვაქვს ჩვენი შვილები და ამ ჟანგბადით დიდარ გარემოში მოკლედ გაერთობიან კარგად. ბატონიშალო, სურვილი გვაქვს. რამდენი мама გააერთიანა მამების დღეს იდეამ ამ დროისთვის? აი ვინც გამოთქვა სურვილი ნერგის დარგვის, ხო? დაახლოებით 50 мама იყო, მაგრამ ნერგი რაც შეეხება, ნერგი თითქმის 200 ცალი იყო, იმიტომ რომ ზოგმა 2 დარგო, ზოგმა 4 დარგო და აქედან გამომდინარე თითქმის 200 ნერგი იყო, მაგრამ მას შემდეგ კიდე დაემატნენ мамები, სხვა ადამიანებიც, რომლებსაც საერთოდ არ ვიცნობდით თავიდან და მათაც აქვს სურვილი, რომ აი ბზობას რომ გითხარით, რომ ვაპირებთ დარგვას, აი შეიძლება ერთი იმდენი კიდე დაემატოს. ანუ იგივე ლოკაციაზე განვაგრძოთ ბზობას, ნერგების დარგვას თუ სხვა ლოკაცია გვაქვს შერჩეული? იცით რა შეასახმე, არის იქ პატარა ადგილი დაჩენილი, სადაც შეიძლება რომ ანუ მამების წე უფრო გაფართოვდეს და თუ ახლა არ დაეტევა იმ ადგილზე, თქვა ეს 200 ნერგი ახალი ორ ადგილზე ლაპარაკი, მაშინ სხვა ადგილს შევაჩერებთ. არ არის ადგილის გამონახვა პრობლემა, იმიტომ რომ თბილისთან ახლოს ძალიან ბევრი ცარიელი ტერიტორია არის, სადაც შეიძლება რომ დაირგოს და ჩვენ შვილებს და ჩვენ რა თქმა უნდა უფრო სუფთა ჰაერი გქონდეს. ბატონო შალო, ეს პოტენციურ მამებსაც მოისაზრებთ, რომ გახდეს თქვენი გუნდის წევრი თუ ეს მხოლოდ ქმედით მამებზე არის საუბარი? არა, რა თქმა უნდა, შეუძლიათ პოტენციურ მამებსაც რომ ჩაერთონ და სიმართლე გითხრათ, მას შემდეგ რაც ეს ჩვენ ღონისძიება დავგეგმეთ და შემდეგ მოვიყვანეთ სისრულეში, ქალბატონებიც შეგვეხმიანენ და მათაც ჯერ პირველ რიგში მადლობა გადაგვიხადეს ასეთი ღონისძიებისთვის და გთხოვესო ჩვენს თუ ჩაგვრთავთ ამ პროცესში და რა თქმა უნდა ჩვენ გავითვალისწინებთ ქალბატონების თხოვნასაც. ხო, მაგრამ ფიქრობთ რომ უახლოეს მომავალში დედების დღეც გვექნება ბატონო შალვა? რატომაც არა, რატომაც არა. საწინააღმდეგო ჩვენ არაფერი გვაქვს, იმიტომ რომ რამდენი ხეც დაირგვება, თქვა, რაც უფრო მეტი ხე დაირგვება, აი ამ პერიოდში, როდესაც ავტომობილები ძალიან მომრავლდა ქალაქებში, მათ შორის ქუთაის, ძალიან კარგი არის, რომ ჯანგბადით დიდარი ჰაერი გქონდეს. თქვენ კარგად იცით, რომ მაყურებლებმაც იციან, რომ ეს ამდენი გამონაბოლქვი მანქანების ჩვენ ჯანმრთელობაზე მოქმედებს და ბავშვების ჯანმრთელობაზე განსაკუთრებით. და კარგი იქნება თუ რაღაცნაირად გავანეიტრალებთ ამ ცუდ ჰაერს. გარდა გამონაბოლქვისა, ჩვენ უნდა ვთქვათ და ხშირად თვითკრიტიკულებით უნდა ვიყოთ, რომ ძალიან უდიერად და ცუდად ვექცევით ბუნებას, ხო? მხოლოდ გამონაბოლქვს უნდა ვაბრალებთ იმას, რაც ხდება დღეს დედამიწაზე. ალბათ თქვენც გააკეთებთ ამაზე კომენტარს. დიახ, რა თქმა უნდა, ახლა ხეებიც იჩეხება. სამწუხაროდ აი თბილისთან ახლოს თუ სადმე ასე ვთქვათ, საექსკურსიო ადგილი არის, ხშირად დავდივარ ხოლმე ბოლო პერიოდშიც და მუდმივად დაბინძურებულია ეს. შეიძლება სადმე რომ მოგინდეს სუფრის გაშლა, ვერც გაშალო, იმიტომ რომ ყველგან ნაგავიყრია, არავინ არსილობს ამ ნაგვის მაგალითად გატანას, მოსუფთავებას და რა თქმა უნდა ეს პირდაპირ მოქმედებს ბუნება ზარალდება, იმიტომ რომ ის პლასტიკატის ეჯერადი თეფშები, ჭიქები, ჩანგლები კარგად იცით, რომ 15-20 წელი რჩება ადგილზე და არ იხწნება და აი ჩვენ რამენაირად გვინდა რომ აი ეს ხეებიც დავრგოთ, თა თქმა უნდა, და ვაპირებთ კიდეც რომ აი ეს მხარეს მოვაგვაროთ ეს დაბინძურებული მაგალითად ტერიტორიები რამენაირად ჩვენ შვილებთან ერთად გავასუფთავოთ, იმიტომ რომ როდესაც ბავში მიიღებს მონაწილეობას აი მინდვრის მაგალითად დასუფთავებაში და მოახერხებს ჩვენთან ერთად რომ ამ ნაგავს შეაგროვებს და შემდეგ
მივიტანთ ბუნკერში, ის თვითონ აღარ გააკეთებს მომავალში, რომ წამოიზრდება, თვითონ აღარ დაანაგვიანებს ხოლმე ბუნებას და ეცოდინება, რომ ის გაიზრდება პასუხისმგებლიანი მოქალაქე. ბატონო ჩალვა, ალბათ დამეთანხმებით, თუ ჯერ კიდევ არ დაგვიწყია და თუ არ დავიწყებთ ახლა მომავალში, ან აი სწორედ რომ დღეიდან ბუნებაზე მოვლას და გაფრთხილებას, უფრო ცუდ შედეგებს მოვიმკით უახლოეს წლებში და ეს ძალიან ცუდად აისახება ხო შემდგომ ჩვენზე. თითოეულ ჩვენ თანანზე და ზოგადად დედამიწაზე. მოდით მითხარით, ეს იდეა ზოგადად აპირებთ თუ არა გაიტანოთ სხვა ქალაქებში, თუ არსებობს სხვადასხვა რეგიონებში წარმომადგენლები, რომლებიც ასევე ზრუნავენ, რომ გაჩნდეს უფრო მეტი მამების ტყე. რა ინფორმაციას ფლობთ, თუ თავად იქნებით ორგანიზატორი? იცით როგორ არის, ახლა ჩვენ შემოგვეხმიანენ ბათუმიდან, ქუთაისიდანაც მამები, რომლებმაც გამოთქვეს სურვილი, რომ იგივენაირი ღონისძიება ჩაატარონ თავიანთ ქალაქებში, თუმცა ახლა ჩვენ ვერ ვიულით ყველგან, მაგრამ ჩვენი გამოცდილებიდან გამომდინარე დავეხმარებით, რაც შეგვიძლია აქედან მივცემთ რჩევებს. თუ რა შეიძლება მათ ვერ გაითვალისწინონ, ვთქვათ ადგილზე როცა მივიდნენ დასარგავად და ჩვენ უკვე გამოცდილება გვაქვს, გავუზიარებთ ამ გამოცდილებას და უფრო მომზადებულები ჩაატარებენ ამ ღონისძიებას. მაგრამ ალბათ ძალიან კარგია, რომ ეს იდეა აიტაცეს, ხო? კი, რა თქმა უნდა, ახლა ქუთაისის რო გამწვანდება და ბათუმიც და სხვა დიდი ქალაქებიც, ამაზე კარგი რა არის ახლა და თავისთავად რაიონებში მაგათაც ბორჯომს ჩემი აზრით აღაჭირდება ზედმეტად გამწვანება, ისედაც კარგად არის ყველაფერი და აი ასეთ რეგიონებში მაგალითად, აი დიდ ქალაქებში, ქუთაისი, ბათუმი, მაგალითად გორშიც და თუ სურვილი ექნება, რა თქმა უნდა, შეგვეხმიანებიან სხვადასხვა ქალაქებიდანაც და ჩვენ მივეხმარებით, კიდევ ერთხელ ამბობ, შეიძლება თანხითაც დავეხმაროთ და მაგალითად ჩემი შვილის სახელობის ხე შეიძლება ქუთაისშიც იყოს, მაგალითად ბათუმშიც იყოს და ამაზრზე არის ყველა мама, ვინც თბილისში მაგალითად ამ საქმიანობას თუმცა ფიქრობდით თუ არა, რომ ასე ესე თქვა დაიტაცებს რა ნამიდიას და ასეთი დიდი გამოხმაურება ექნებოდა? არა, სიმართლე გითხრათ, არ ველოდით და წეგანაც გითხარით თავში, რომ ისეთი რაღაცები მოყვა ამ იდეას, რომ ჩვენც არ ველოდით ორგანიზატორები და იქ ადგილზე უამრავმა მამამ გავიცანით ერთმანეთი, ოჯახებით გავიცანით ერთმანეთი და ხო გითხარით, აი ესეთი რაღაცა მოყვა, ის უსასყიდლო დაგვიმზადეს მაგალითად ეს მისაკრობი ჩვენი შვილების სახელობის ფანერები, რომელიც თითეულ ნერგს ჩვენ იქვე მივაბით და ტელევიზიაც იყო მოსული მაგალითად ერთ-ერთი ტელევიზია და კარგი გამოხმარება მოყვა, რომელსაც მართლა არ ველოდით და იმედი გვაქვს, რომ კიდევ და კიდევ ისეთი რაღაცები გამოჩნდება გზადაგზა, რომ ჩვენთვისაც სიურპრიზი იქნება და ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ თითქოს და ერთმა შესაძლოა ჩვეულებრივმა იდეამ ჯამში კარგი შედეგი მოიტანოს და სხვა მრავალი მიმართულებით, ესე რომ თქვათ, გამრავალფეროვნოს გარემო. მე ძალიან მიხარია, რომ თქვენს კამპანიაში ჩართულია ჩემი მეგობარი შოთიკო ჩიტიანი, რომელსაც მოვიკითხავ აქვე და ვფასურებ ძალიან ბევრ წარმატებას. შემდგომ ალბათ თუ კი გაჩნდება სხვადასხვა რეგიონებში მამების წრე, გარკვეული პერიოდის შემდგომ მოხდება ხო ალბათ შეხვედრა, გაცნობა და ესე მოგზაურობა ერთმანეთის მამების წრეებში. ალბათ ხანძრი პერსპექტივებში უფრო საინტერესო თავგადასავლები გელოვდებათ, ხომ? კარგი საქმის კეთების პარალელურად. კი, რა თქმა უნდა, წეგანას თქვი, რომ არაფერი განსაკუთრებული და ორიგინალური ამ იდეაში არ არის, რომ мама მხე დარგოს თავის შვილისთვის, მაგრამ აი ჩვენ შემთხვევაში მოხდა ის, რომ აი ძალიან აიტაცეს მამებმა ეს იდეა და აი მოყვა ის, რომ სხვადასხვა ქალაქებში წაპირებენ იგივეს გაკეთებას და რა თქმა უნდა, ჩვენ იმედი გვაქვს, რომ გავიცნობთ იმ მამებს, რომლებიც სხვაგან არიან, თბილისელ მამებსაც გავიცნობთ, რომლებიც ახლა ბზობას აპირებენ, რომ შემოგვიერთნენ და ვერ მოახერხეს თავი ძროზე ჩვენს გვერდით ყოფნა და კიდევ და კიდევ ახალ-ახალი იდეები გაჩნდება გზადაგზა და რა თქმა უნდა, ჩავეხუწებით მამები ერთმანეთს და ჩვენ შვილებისთვის ბევრ ადგილზე დაურგავთ ხეებს და გვექნება მამების წრე ბევრგან. და იმედია კიდე ახლა მომავალში შევხვდებით ერთმანეთს სტუდიაში ან ასე დისტანციური ჩართვით და ვისაუბრებთ ახალ საინტერესო სიახლეებზე. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით გადაცემი სტუმარი, გისურვებთ წარმატებას და კიდევ ერთხელ მოუწოდოთ საზოგადოებას, რომ აუცილებლად უნდა ვიზრუნოთ ბუნებაზე და ჩვენი წილი, ესე რომ ვთქვათ, ვალი უნდა მოვიხადოთ ამ კუთხით დედამიწაზე. ნამდვილად არც არაფერი არ ჯობს შანგბადით გაჯერებულ გარემოს, რომელიც პირდაპირ კავშირია ჩვენს ჯანმრთელობასთან. ბატონო შალვა, მოკითხვა ქუთაისში
ქუთაისიდან დღეისათვის დაგემშვიდობებით, მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი. წარმატებები მამების დღეს. დღეისათვის. დროებით დაგემშვიდობებით. ნახვამდის. დიდი მადლობა, კარგად ჩანდებოდეთ. დროებით. დღეისათვის დიდი მადლობა. ასევე თქვენს. ნახვამდის. ძურფასო ტელემაყურებლებო, გადაცემის სტუმარი გახლდათ შალვა ტაბატაძე. საუბრობდით ძალიან საინტერესო იდეის შესახებ, რომელიც წამოიწყეს დედაქალაქში და შეგიძლიათ ასევე ლოკალურ დონეზე განახორციელოთ თქვენ და გქონდეს უფრო მეტი სიმწონე და უფრო მეტი ჟანგბადი ირგვლივ და გაულამაზოთ ერთმანეთს ყოფიერება. ნანამუშაობდა თქვენთვის ამ დრომდე კეთილი სურვილებით, ხვალამდე დაგემშვიდობებით, გმადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.